Paraskevi საღამოს 6 საათი, ეს კი ნიშნავს იმას, რომ დაიწყო გადაცემა ჩემი თაობა. Დღეს ჩვენ გავიცნობთ ახალგაზრდა ჩვენი თაობის ახალგაზრდა ნიჭიერებს და ჩვენ მოგვეცემა საშუალება, რომ ისინი გავხადოთ ცნობადები და გავიცნოთ ისეთ საინტერესო ადამიანებს, როგორებიც სხვა თაობები ჩემი სტუმრები არიან. Მოგესალმებით, ჩვენი სტუმარი არის გიორგი ახვლედიანი, DJ იგივე ჯორჯ მარველი და ასევე DJ თოლკო ჩოლოყაშვილი. გამარჯობათ. გამარჯობა, მოგესალმებით. იცით თუ შეიძლება ახლოს მიკროფონი. Მოგესალმებით, მაინტერესებს რა ჟანრის მუსიკას უკრავთ, ნუ ვიცით, მაგრამ მაინც და რამდენად მომგებიანია ეს საქართველოში. დავიწყოთ იქიდან, მომგებიანია თუ არა. Să vă rog, მომგებიანი არ არის ნაღდა საქართველოში, ეს უბრალოდ თქვენ ენთუზიაზმზე, მუსიკის სიყვარულზე და ადამიანებისთვის სიამოვნების მინიჭების სურვილზე არის. Ამითი რომ იცხოვრო, ეგეთი საქართველოში ძალიან ძნელი არის. Ვერ ვიტყვი, რომ ვინმე შეუძლია უბრალოდ მუსიკის დაკვრით იცხოვროს საქართველოში. Რაც შეეხება ჟანრს, უფრო ტექნოს ვანიჭებ უპირატესობას პირადად მე. Არის სხვა ჟანრები, რომლებიც რომელსაც ზოგჯერ უკრავ, მაგრამ უფრო ტექნოს, რა თქმა უნდა. Ანუ ეს არის ჰობის დონეზე. Ну, ჰობი უფრო გადაიზარდა უკვე, უფრო სერიოზულში ჰობის ვეღარ დავარქმევდი, რომ თითქმის ყოველ ვიკენდზე რაღაც ივენთები გეგმება და სადაც ხშირად ვარ ხოლმე, უკრავ. Თითქმის, ну, ყოველ პარასკევს და შაბათს უკრავ. Ну, ზოგ ჰობი უკვე ნაკლებად არის რაღაც. Რამდენად მოსწონს ხალხს ეს? Მე ვიცი რომ ადრე წლების წინ ძალიან აქტუალური იყო ელექტრონული მუსიკა, დადიოდნენ კლუბში, მოდაში იყო ერთ სიტყვა. დღეს არის თუ არა იგივენაირად აქტუალური ელექტრონული მუსიკა? Აი, სწორად თქვი, რომ ადრე უფრო იყო ხალხისგან მოთხოვნა, რომ რაღაც ბევრი ივენთი გაკეთებულიყო ხალხის, ბევრი იყო, ხო პირიქით არის. ძნელია რომ რაღაც სიტყვაზე ო პარასკევს და შაბათს რომ უკრავ, ხალხი მოვიდეს და მოგისმინოს. Ნახანც ალბათ ყოველ პარასკევს და შაბათს უკრავ, ესე იგი ხალხსაც მოწონს და მოთხოვნადი მაინც ასე თუ ისე არის, მაგრამ არ არის დონე არის მაინც დაბალი. Რა მაინტერესებს იცით, რამდენი ხანია რაც უკრავ? ანუ მე ვიცი რომ თორნიკეს ახლა აქვს დაწყებული. Ძებია უკვე საკმაოდ დიდი ხანი გავიდა მას მერე, ალბათ ეს 8 წლის წინ მეგობრებს მე და ჩემ მეგობრებს ხონდა პატარა ღამის კლუბს ნაკლებად გვერდა ვარქნა, უფრო გამის ბარი იყო და იქ რაღაც ერთ-ერთი ჩვენმა მეგობარმა მოიტანა ბარადურა და ვისწავლეთ და იმის მერე დავიწყეთ დაკვრა. ანუ შენ წერ ხო? მეტნაკლებად უფრო ანუ პროექტ პროდიუსინგის მხარეს ნაკლებად ვაქც უყურადღებას თქო ვერ ვიტყვი. რაღაცებს ვაპირებ ხო უფრო ჩაუღრმავდე და ლეიბლებზე გავიდე რაღაც უფრო შემიძლია თქო რომ უფრო დიჯეი ვარ ვიდრე პროდიუსერი. Ანუ და უფრო ვუკრავ ვიდრე მუსიკას ვქმნი. Და ერთი კითხვა აქვს მსმენელს, ანუ აინტერესებს თბილისში დაბსტებს ვინმე თუ უკრავს? კი, არის დაბსტებს უკრავენ ბიჭები საკმაოდ კარგად თან, არის მაჩეტე ბოისი, სუმო უკრავს დაბსტებს და არის ბიჭები დოლივა იგივე. საკმაოდ კარგ დაბსტებს უკრავენ. მოყვარულები თუ უსმენენ ხა დაბსტებს, შემიძლია რეკომენდაცია გავუწიო ამ ბიჭებს. და რა ვიცი ხა უფრო მინდა რომ ცოტა მოძლიერდე და ნენელა წინ წავიწიო. Ა კარგი, სწორედ წარმატებას. ხშირად სადუკრავთ ხოლმე? Ну, რა ვიცი, შარდენზე, უფრო ხშირად შარდენზე. Ну,
Senat. Mi rog să dau timp să მოყვარული არა, ანუ უფრო მინდა რომ ცოტა გადავიზიო სხვა მხარეს. Ანუ პაპსას მე არ უკრავ, ან ადრე უკრავდი და ეხა აღარ უკრავ. მე უფრო ხშირად კიდე სენატში, სენატში. Night office-ში მე ხوار. ჩემი ყოველწიური გვაქვს მე უბიქშიც უკრავდი ადრე რო იყოს. ძალიან. ვცდილობთ რომ პაპსას თავი ავარიდოთ და ისეთი მუსიკა დაუკრავთ, რომელიც ჩვენს მოგწონს და ხალხსაც მოეწონოს. Ანუ ხალხი შევაჩვიო. Რომ მიხვდეს ხალხი რა არის, უფრო კლუბური მუსიკა, ანუ underground მუსიკა რასაც ქვია. აკეი ვეთახმები. ძალიან კარგი, მე ვიცი შემპაულოზეც უკრავდი ხა. კი, კი. მოდი ახლა გავიდეთ მუსიკალურ ტრაზე და მომსმინოთ თუ რას უკრავენ ეს ადამიანები, რომ ხახსენ ცნობილი რადიომსმენელებისაც.
Sănăm să cartușii mitgoma, acest electronul îl muzicii să admi de DJ-i bisați mi arșeit sluba. Perspectiva dar ce va. Survili are în rând cei cei zios trends, atunci sute tiro trăgăt scăvă câte tot magram. Năcle bătării da pasă bun, tu să cartușii este odată pe ida. Dalian argiiște bătu a ieșit vaze. Honorare de supromet gada irtian, an aruți a văzut cineli are să cartușii. Tu gândi că nu ți-o ai putea naște magali tebi argi ești. Tu jejuvit, mă rog, odată pe perspectivă și chance. Și se ia. Văd că tu rămâi ariar. Ah, cu ai mai interesat să cali DJ tu pau să cartol și da, am de mă gândi bine tu ai DJ-ul pe să cartol și am zis că vii sau pretro, are ales mă gândi bine. Nu, cali DJ, urc să se lilu. Erti. Nu, Isruar Margo, Lucco, Gide. Margo, Lucco, Gide. Ira da dumneavoastră vinvez vin scarga tu gasa, vedeți tu atașarea da tu cealia, cele două gasa gasa. Agram ira orice nici una conde smei nade, dar atunci când se suvil tu vine tu arăm da ura argam unde scolo pe diga, are cineva martari de gargi. Alșen, cheniți sau le tu gasa. Cheniți tu da didi tulele cheiți, da ne Rama e de subsidii, dar albat same gobrozre, da, gikmides, piropepsrom, gahte DJ, gahte muzic, avea album, heralian, raratsha, albat cu eșem troși, tolnike eșem troși, gremohta, magalita, am tocat de tot, DJ, am și eșem troși, Tau idan anu adre, ca gras mașina se tuambo pro pari condot cu de la mașina, mi-au acat FD, eventul sunt organizatorii, eventul este. Nu au dat DJ video, ucraud ne-am dat, era sami gubrucele, era cum am Nu, e hiten sami video, au dat pe video. DJ-ul m-a dat, dar era muzica arma, m-a opilit, da, vargoda. Zogi m-a unțunat, zogi s-a unțunat, da, este. Dacă ți dau micro, da, pe vreo muzica, da, ce muzica, mi-a dat ucraud, iar avem nevoie de un etal, care cam odga, care ide, s-a nevoie, am vid dau ucraud. Așa, dacă m-a dat, mi-a gubrucele, vii, stai, te-ai scunde, ești doar, ești opilit, m-a dat, se țarec nevoie. Mi-a gubrucele, s-a activ din ușor. Როგორც ყოველთვის მეგობრებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თქვენ შენ ცალკე უკრა თორნიკე ცალკე თუ ერთობლივი არის? Არა, ცალკე ანუ როცა ერთად ერთ დეიტი გვაქვს ხოლმე, ჯერ მე უკრავ სიტყვაზე და მე თორნიკე ან პირიქით რა. ეს ერთად აპარატურასთან ერთად ავდგავართ ხოლმე. აჰა. ცალკე. თორნიკე. Ai rugăciunea pe care mă galitat, mumavali, anum, șeni, mitrapi, hobby, hobby, anum, esența. Am de hașeile, ba, ceai toate, esența, hobby, am de hașeile, esența, da, e o tacă, am să cred. Nu, arui, mi-e esegetul, mi-e urat, ce mi-e. Am momțos, mi-e urat, mi-e pasta, Tbilisi, Gengerovit, Apsari, Gamitari, Gulian, Halas, Mozonsis, Musica, Razet, Sapoibien, Razet, Simherebin, da, se șemlec. Nu este ce-mi tuis, nu e rebelie, am intrat club și unda, îi prevodesc cluburi muzica. Albate, Apsas, tema e mitorul, scoagan, scoagan, în situație, scoagan, în situație, pro loialuri, se seti, narcotice, și sad mi-mi diurma, sub narcotice, cum am sau gori, nicu pro esmites. Sua underground muzică, dar apoi chiar udale, australi ca sistis. Nagle va sa sia unul dintre underground muzică, pe australi ruari, n-ați nu biunde rugai, vă lăsați cu Jackson. Apoi. Surul i-a creat, arăt să n-ați nu biunde muzică, gai, vă lăsați cu Jackson, dar apoi se tuitonă simbrele, se magi surul i-a. Nu, ghivier, restaurant și ghivier, să-l omeriți, dar ce-mi trua apoi. Asta ce dar e văzut ca o chestie. Sunt
საერთოდ არ არის განვითარებული საქართველოში. მადრე უფრო იყო ან თავიდან როგორც ესეთი. არა, ეხაც არის სხვა და არის კვარზე კარგი მუსიკა. Eu club și club, uite, cargi muzica, cluburi ne să-ți spui. Cargi, mă duc și am să ne sot la hani. Ida verd, cu ei n-am și avers mă o smină, dar dacă vreun da biți ustat, am de nimet o ce se pare și atec.
tunnel where Tom was on a rock and messed him up. Then they opened it there. Well, brother, he said, you better straighten up and fire, right? He said, because you ain't going to be off. He said, just straighten up and fire, because I got you. Bevs pikrobdi amaze ragats daujekidan. Upro inglisuris targmani aris zalyan kargi ams titon maris sitkoda. George. George iseda tkuia sakheli ragats. Magito. Marvel nishnos tsliers onirs. Kai, Thoringe she rato ar daikra arferi. Ravi ese. Adrian. Chemtvis au bevs arafis ar tsvidavs es au. Squids. Არაფერს არ აქვს. აა, თიცა. როგორ ირჩევა რა კრიტერიუმებით არჩევთ სახელს? ან რაც მომინდება თქვათ იმას დავიკო, თუ არ დიჯეი, თუ რაღაც არის შეზღუდად იმას. არა, შეზღუდა არ არის, შენ რაც შენ გინდა შეგიძლია დაიგო. და მაგრამ არ მოიპარო ეს. მოიპარო სხვას არ მოერქვა ზეგენ. აი დიჯეი რემბოს ვერ დავიკო. ვერ დაიკო. შენ უკვე რაღაც სხვა შვარცნეგერი და რაღაცა. ტერმინატორი და ხია რაღაცა. ადვილი უნდა იყოს, ადვილო დასამახსოვრებელი უნდა იყოს, ისე რომ ფიქრი არ მოგიწიოს, რა იყო ვინ, ესე რა ერთხელ რო გაიგი, უნდა დაიმახსოვრო ისეთი საფელი უნდა. აი ცოტა ეფექტო და ბატონო, არა ხო რა. რო იკითხავენ რომ ეგრევე შეგეძლოს თქმა, სხვა შეეძლოს უბრალოდ თქმა, თორე თავარი ეგრევე. მაინტერესებს რამდენად დიდი კონკურენცია დიჯებს, არა მე დავუკრავ, არა ის დავუკრავს თუ ო, ეგ ცოტა რთულად არის. ამ ბოლო დროს ძალიან ბევრმა დაიწყო, ასე ვთქვათ, დაკვრა. დაკვრა ნაკლებად, მაგრამ ნუ რაც არის. მაგრამ ნუ ახლა რომ ძველი, ანუ დიდი ხნის გახსნილი კლუბები რომლებიც არის, იქ იციან, ხო ის უნდა დააკვრევინ უნდა. ესე დეიტს არ ვიცემენ ახალს, სიტყვაზე შაბათს არ დააკვრევინებენ, კარასკოს დააკვრევინებენ ხუთ შაბათს, ან ისე დღეს რომ დიდი აზრი რო არ აქვს. Ну, чемпис მე მგონი ესე ფიქრობ, რომ უფრო მეგობრული სისტემა. ხო, ну მეგობარი თუ არის, შენ ხა დააგროვინებ შაბათსაც, არა იქნება. თქვა დაგე რა, აი ადამიანს უნდა დიჯეობა, ისწავლა ნიჭი აქვს. და როგორ უნდა დაიწყოს? ან უნდა იაროს ეს კლუბებში და მეც კარგად ვუკრავ და არა, ну შეუძლია თავისთავად რომ შეამოწმოს, შევივიდეს რომელიმე კლუბში და სადო შეთანხმება. ან ვინმე ივენტი ანუ მონაიოს თავისთავად ივენტს ორგანიზება თვითონ დაუკრას. Ну ხალხი მე თვითონ დირექცია კლუბის მენეჯერი შეაფასოს ხალხი რა სიტყვის მაგას აქვს მნიშვნელობა რა თქმა უნდა. Ну კიდე მეორე გზა არის იცნობდე ვინმე დიჯეის ვინც უკრავს და იმას თხოვდა დაგაგროვინოს. აა ყველაზე მარტივი გზა ეგ არის. რამდენი ცნობადები ხართ? და რამდენად მოთხოვნად ხართ? მოთხოვნადი ხო კლუბებში როგორც ვთქვი, ხშირად ვარ თითქოს ყოველ პარასკევს ან შაბათს მინიმუმ უკრავ ხოლმე.
სანამ შემიძლია ვთქვა რომ საკმაოდ მოთხოვნადი ვარ. ქუჩაში არავინ არ მაჩერებს და ესე არ ცნობენ. ჩემ ან კლუბში ვინც დადის, იმ წრეში ასე თუ ისე მიცნობენ. არა, მე ახალი დაწყებული მაქვს ეს ყველაფერი და ჯერ არ ვცდილობ მაგაზე ფიქრს. ეუბნებით მეგობრებს, დადიან მეგობრები, ხო? ზურად არიან ჩაბმულები თქვენ საქმეში. Ну, ძალიან დამღალი პროფესია. მე ესე ვფიქრობ, ძალიან დიდი ძალისხმევა ვაჭირდება. ძალიან საინტერესოა და არ არის დაფასებული ინტერეს საქართველოს. ეს უკვე ძალიან გულსაწყვეტია. ძნელი არის, რა თქმა უნდა. იგი მთელი ხამე ფერზე და იზრუნო იმაზე, რომ ყველა გაიხსნას და არაფერი არ მოხდეს ისე რა. მუსიკას პრობლემა არ იყოს მუსიკაში. საკმაოდ ძნელი არის, მაგრამ ამავდროულად სიამოვნებს, ანუ მე სიამოვნებს ასეც ვაკეთებ და ალბათ უფრო იმიტომაც ვაკეთებ ამ ყველაფერს. დამღლელი ფასდება ალბათ უფრო. იმით რომ შინაგან მოთხოვნილებას ვიკმაყოფილებ. მე რაც მე რომ სიამოვნებს, მაგით ფასდება. და ალბათ არიან ადამიანები, რომლებსაც მოწონთ და ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ღირსი ამათვის გააკეთა ეს საქმე. კი. მაინტერესებს რაიმე იარლიში რომ არ მოსულია ან თქვაც იყო შემთხვევა, როცა უკვე დაგეგმილი ჰქონდათ რომ უნდა ჩაგეტარებინათ საღამო, მაგრამ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო ვერ მოხერხდა. ან თქვაც რაიმე წინამდებობა კლუბის დირექტორთან, მენეჯერთან, ან ხალხთან, რომლებიც არიან თვალები და პატრონს ვერ ცნობენ. ანუ კლუბს გააჩნია ნორმალურ კლუბებში ვინც თავის თავს პლატის ცემს, რაც ვერ ინდონეზია არის ორგანიზებული, რომ თვალი ხალხი შემდე არ მოუშვება, მაგრამ ну, არის ხოლმე, მაინც ხდება ისეთები, რომ თრალები მოდიან და რამე ამის წინებზე თქონები, რომ ჯაზური და როკარი და რაც სისულელებს იძახიან ხოლმე. სიტყვებიანი მუსიკა უნდათ და რაც ეგეთი რაღაცები არის ხოლმე. თრალი ხალხი საკმაოდ რთული ასატანია, თუმცა ეს დაცვა თუ არ ვარ გა ასე თქვათ. დირექციასთან ამ პრობლემას ვერ ვიხსენ. შეიძლება დაგეგმილ ივენტზე, რაც როგორ ვიცენ, აი ეხლა გამახსენდა, აი ამ რამოდენიმე დღის წინ მეგობრებს ჰქონდა ივენთი და შეპირებული თანხა, ანუ კუთხური თანხა, რაც უნდა აგებო, არ მოგწეს. თუ იმის მიუხედავად, რომ ჩვენი მხრიდან არანაირი პრობლემა არ ყოფილა, ხალხს ძალიან მოეწონა, ყველა გაერთო. მაგრამ ასე რა მიზეზი? არ ვიცი, რაღაც სულელურ მიზეზებს, ანუ მაგაზე. არ მოგწეს და ეს უკვე ჩვენ სამეგობრო წრეს უთხარით, რომ ესე ესე მოხდა და რა თქმა უნდა, ეს შედეგს გამოიღებს იმას, რომ ყველაზე ცოდინება რომ პრობლემა არის ამ მხრივ. ან საერთოდ არავინ არ მივა და დასაკრავად ვიძახი, ან კიდე წინას არ გამოართვევენა ციფრს და ესე იქნება. ნამდვილად ვიფიქრე, რომ წინას არ გამოართვევებული პრობლემა. ხო, ნუ არ ხშირად არ ანუ არ გქონდა ეს პრობლემა არასდროს, მაგრამ პირველი იყო და აწი გამოთვალისწინე თქო. ხო, ნუ ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო გიორგი ახვლედიანი, დიჯეი, იგივე ჯორჯ მარველი და თორნიკე ჩოლოყაშვილი, ასევე დიჯეი, რომელიც მარულთან ერთად უკრავს. მოკლედ, ხვალდაით ოფისში საღამოს 11 საათზე გელოდებით ყველას, იმიტომ რომ ეს ადამიანები უკრავენ და ნამდვილად ღირს მისვლა. ჩვენ მეგობრებთან ერთად უკრავთ, ამასაც ვწვი, გაბი და დიჯეი ეისი. ალბათ ეცინება. მეგობარი არის კიდე, შენ სხვა არ უკრავ. ალბათ ეცინება გაბის და ის რო არ თქვა მათი სახელები. ალბათ სანერი ხარ, ხო შე? ხა, ჩვენ ყველა ხალხსმანელები ვიქნებით. მოკლედ დაიქო ფიში, საღამოს 11 საათზე გელოდებით ყველას. ჯორჯ მარველი და თორნიკე ჩოლოყაშვილი დაუკრავს თქვენთვის. მე კი გავა მუსიკალურ ჯრაზე და ამ ადამიანების კიდევ ერთ ნამუშევარს დაგიტოვებთ.